თუ იცი რა აღინიშნება 17 მაისს? ოჯახის სიძლიერის დღეა 17 მაისი. გარდა ამისა? მაგდენი აღარ ვიცი. აღინიშნება ოჯახის სიძლიერის დღე. მხოლოდ ოჯახის სიძლიერის დღე აღინიშნება? კი, მეტი არ ვიცი. არაფერი არ აღინიშნება დღევანდელ დღეს? აუ, ეგ ხო ოჯახის სიძლიერის დღე, მეტი რა ვიცი, არ ვიცი. არ ვიცი. პატრიარქმა გამოაცხადა 17 მაისი ოჯახური ბედნიერების დღეთ და აღნიშნავთ მაგას. სხვა არ ვიცი. არ ვიცი. აა, როგორ არა ვიცი. ოჯახის დღე, სიწმინდის დღე, კი. და აწყურის ხატი უნდა ჩააბრძანონ იქ თვითონ. გარდა ამისა? არ ვიცი.